თავია ისიც, რომ უკანასკნელი 7 წლის მანძილზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურში არ ჩატარებულა თანამშრომელთა ატესტაცია, რითაც დარღვეულია საჯარო სამსახურის შესახებ კანონის საქართველოს პრეზიდენტის 2009 წლის 5 თებერვლის ნომერ 47 ბრძანებულების და საქართველოს კონტროლის პალატის 2009 წლის 2 ოქტომბრის ბრძანებით განსაზღვრული მოთხოვნები, რომლებიც გათვალისწინებულია საჯარო მოხელე ატესტაციას ექვემდებარება სამ წელიწადში ერთჯერ. Сахарный пол аудит.